Aprilis მოვლენებიდან 25 წლის შემდეგ რუსთაველის გამზირისევ საპროტესტო აქცია მოიცვა. Მოქალაქეები, პოლიტიკოსები და არასამთავრობო ორგანიზაციები ერთი წლის წინ უკან გაწოლდა მმართველი პარტიის მიერ ხელახლა ინიცირებულ კანონპროექტს აპროტესტებენ. Უცხოური გავლენების შესახებ საკანონმდებლო ინიციატივის უკან გაწოვის მოთხოვნით თავისუფლების მარშის სახელით მსვლელობა მოეწყო, რომელიც რესპუბლიკის მოედნიდან დაიწყო და პარლამენტთან დასრულდა. ევროკავშირში გაწევრიანებაზე უარი და ძალაუფლების განხანგრძლივების მცდელობაზე ფასდება აქციის მონაწილეთა მხრიდან პროექტი, რომელსაც მოწინააღმდეგეები რუსულ კანონად აცხადებენ. Დემონსტრანტები ხელისუფლებას მესამე სექტორის შეზღუდვის და მისი გაკონტროლების მცდელობაში ადანაშაულებენ. Აქციაზე იმყოფებოდნენ ოპოზიციონერი ლიდერებიც. Განმეორდება თუ არა 2023 წლის მარტის ცნობილი მოვლენები. ნოდარ ჩაჩუა აშუქებდა საპროტესტო გამოსვლას. მას ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. ნოდარ, რა სამოქმედო გეგმა აქვთ აქციის ორგანიზატორებსა და მონაწილეებს? Ერთადერთი სამოქმედო გეგმა თამთა, რომელიც აქ რუსთაველის გამზირზე პარლამენტის მიმზებარე ტერიტორიაზე არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლების მხრიდან გახდა ცნობილი, არის ის, რომ ისინი შეკრებას აპირებენ ორშაბათს, მაშინ როცა საქართველოს პარლამენტი გამჭვირვალობის შესახებ ქართული ოსტების მიერ ინიცირებული კანონპროექტის საკომიტეტო განხილვას იწყებს. ჯერჯერობით ეს არის ცნობილი. Მსვლელობა, რომელიც რესპუბლიკის მოედანზე დაიწყო და აქ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე დასრულდა, დაახლოებით ცოტა ხნის წინ დამთავრდა. ცოტა ხნის წინ დაიშალნენ აქციის მონაწილეები და დატოვეს ქალაქის გამზირი. აქ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე არ გაკეთებულა რაიმე სახის განცხადებები ან მოწოდებები მიკროფონთან, ან ასე ვთქვათ, პოლიტიკური შეძახილები აქ არ ყოფილა, მიუხედავად იმისა, რომ მრავლად იმყოფებოდნენ პოლიტიკური პარტიების ლიდერები და მათი აქტივისტები. თუმცა დღევანდელი შეკრება ორგადამსვლელობა ორგანიზებული იყო მესამე სექტორის მხრიდან, არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილის მიერ იყო სწორედ დაორგანიზებული იმ კანონპროექტის გასაპროტესტებლად, რომელზეც უკვე გითხარით და რომელსაც ქართული ოსნება მომდევნო კვირიდან უკვე რომლის განხილვასაც ქართული ოსნება მომდევნო კვირიდან უკვე ოფიციალურად დაიწყებს. დღეს აქ ყველაზე ხშირად ისმოდა ფრაზა რუსული კანონპროექტი და ასევე ყველაზე ხშირად ისმოდა შეკითხვა, რატომ არის აღნიშნული კანონპროექტი რუსული. თუმცა ამ კითხვასთან დაკავშირებით ბუნებრივია კონკრეტული პასუხი არც აქციის მონაწილე პოლიტიკოსებს და არც არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს ჰქონდათ. ძირითადი პათოსი იყო ასეთი, რომ კანონპროექტი, რომელიც არავისთვის არ არის ხელსაყრელი, არავისთვის არ არის სარგებლის მომტანი, იგი ვერ იქნება ქვეყნისთვის სასარგებლო და შესაბამისად არ უნდა იქნეს მიღებული. რაც შეეხება ვარაუდები გამოითქვა ასევე იმასთან დაკავშირებით, რომ კი მართალია, ახლა მოქმედ რედაქციას არაფერი აქვს საერთო რუსეთში არსებულ კანონთან, მოქმედ კანონთან, თუმცა რუსეთის ფედერაციაშიც აღნიშნული კანონი სწორედ ასე ყოველგვარი შეღავათება ასე ძალიან სუბუქად დაიწყო და შემდეგ უკვე იგი გამკაცრდა, მას დაემატა ორგანიზაციებთან ერთად კერძო პირები და ასევე პასუხისმგებლობის ნაწილში დაემატა მას სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა. ეს არის ძირითადი არგუმენტი, ვარაუდები და შიშები, რომელსაც აქ რუსთაველის გამზირზე შეკრებილი არასამთავრობო ორგანიზაციებისა და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები გამოთქვამდნენ. Europași inițiră vulcanul proiectului, s-a fost cam un atuali. Romesa are trulii sa hamci pe obisa, ați inar de gda, holot din tahe, tand dacă aș fi rebit romesa și s-a zluat rusa, ti cine ti tu spa sa hamci pe obisa ar boden, holot sa cartolo și inițiră vul versia e heba hoelas, mașoriș, ce ni megovari sa hamci pe obisa, am harda ce era, hola periari, absolut urata, sa gada sa hado, balde bule pe obisa, sa bamisa, ce ni hola peri, de gada greba sa hnec, ar boden, am itom saubari, cam ciura lobisnat, și absolut urata, absurduli da, sua. Შეიძლება იგივე ტიპის კანონი, სადღაც მუშაობდეს დემოკრატიულ ქვეყანაში, სადაც მეზობელი ოკუპანტი რუსეთი არ აყავთ და თავისუფალია პროკურატურაც და სასამართლოც, ხვდებით? Მე იმიტომ გავუსვი ხაზი, რომ დასავლეთში ყველაფერი გამჭვირვალია, მაგრამ რის ფონზე? დამოუკიდებელი პროკურატურის და სასამართლოს ფონზე. რა გახდა ეს ოხერი სამართლებრივი სისტემა, რომ ვერც ერთმა ხელისუფლებამ ვერ მოახერხა ამი აქედან თავის დაღწევა? Realul ეს კანონი ზღუდავს იმ კეთილ საქმეებს, რომელიც ხორციელდება სხვადასხვა ფონდის მხრიდან, რომელიც მრავალ საქმეს აკეთებენ. ძირითადად კანონში იგულისხმება მხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციები, აი ეს ამით განსხვავდება მაგალითად ფარასგან, რომელიც ამერიკაში მუშაობს და ზუსტად არის იგივე მოდელი, რაც რუსეთში იყო. აი ზუსტად ამ კანონით დაიწყო რუსეთში ის ავტორიტარიზმი, რომელიც დღეს არსებობს.
ასე დაიწყო რუსეთში ამბობენ აქ შეკრებილები დღეს რუსთაველის გამზირზე შეკრებილი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და ასევე პოლიტიკოსები და შესაბამისად ასეთი დასაწყისი უჩან საქართველოსიც ისინი ამ ვარაუს და შიშებს გამოთქვავენ როგორც ისინი ამბობენ არასამთავრობო ორგანიზაციას გამჭვირვალობა არ ჭირდება ისინი ისედაც გამჭვირვალეები არიან შესაბამისად რაიმე სახის დამატებითი კანონის ან კანონპროექტის ინიცირება მხოლოდ და მხოლოდ მათი საქმიანობის შეზღუდვისკენ არის მიმართული აქ შეკრებილი მოქალაქეების ვარაუდით შესაბამისად მათი მოთხოვნა არის რომ რაც შეიძლება დროულად იქნას გატანილი აღნიშნული კანონპროექტი და იგი არ იქნას განხილული საკანონმდებლო ორგანოში. Მადლობა ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში.